გამარჯვების უბნის მაჟორიტარი საკუთარ ამომრჩეველს სიახლეს თავაზობს. ეს კი მაჟორიტარი საქმიანობის შეფასების კითხვარია. ირაკლი შენგელია 25 ნოემბერს 4 საათზე ეგრეთ წოდებულ კინო სულიკოში ახალგაზრდული ცენტრის შენობაში მისი სამაჟორიტარო უბნის მაცხოვრებლებთან შეხვედრას გეგმავს. გავაცნობ მათ ჩემს მიერ განხორციელებულ სამუშაოს და მოვისმენ მათგან იმ პრობლემების შესახებ ინფორმაციას, რომლებიც უნდათ რომ გადაწყდეს და მოგვარდეს, განაცხადა შენგელიამ. ამასთან კითხვარ შევთავაზებთ მოსახლეობას, რაც საომალოდ მუშაობს უკეთ წარმართვაში დამეხმარება, აღნიშნა მან. მე წავსკები ამ მუშაობის და მოსახლეობის წინაშე 2019 წლის ერთწლიანი ანგარიშით. ანგარიშის ფორმა ამ შემთხვევაში იქნება როგორც პირდაპირ ანუ საჯარო დისკუსიის ფორმატში, ასევე იქნება წარმოდგენილი ბუკლეტი, რომელშიც მოკლედ არის ის მონაცემები, რაც ერთი წლის განმავლობაში როგორც მაჟორიტარმა, ასევე როგორც საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილემ და გენდერული თანასწორობის საბჭოს თავმჯდომარემ განუცხადა ერთი წლის განმავლობაში. გარდა ამისა, სიახლე რაც იქნება, ეს გახლავთ, რომ მოსახლეობას წარმოდგენილია ერთგვარი კითხვარი შეფასების ფურცელი, რომელიც საშუალებას მოგვცემს ჩვენ შემდგომი საქმიანობისას გავითვალისწინოთ ის შეფასებები, რაც მოსახლეობის მხრიდან იქნება წარმოდგენილი.